Парламентმა დღეს 2014 წლის ბიუჯეტი პირველი მოსმენით მწვავე დებატების ფონზე განიხილა. Ბიუჯეტის პროექტის მიმართ კრიტიკული შენიშვნები არა მხოლოდ ოპოზიციის, არამედ მართველი გუნდის მხრიდანაც გამოითქვა. Როგორც განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, ფინანსთა მინისტრმა, რომელიც დღევანდელ განხილვას არ ესწრებოდა, დაპირების შესაბამისად ბიუჯეტთან დაკავშირებული შენიშვნები არ გაითვალისწინა. ივანე კიღურაძემ პედაგოგთა ხელფასებისა და მეცნიერების დაფინანსებისთვის არასაკმარისი თანხების გათვალისწინების გამო გამოთქვა უკმაყოფილება, რაშიც მას ოპონენტებიც დაეთანხმნენ. Თქვენ აგრძელებთ ლომაიოსა და ჩაშკინის გზას. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სისტემაში ეს დღეს გაერთიანებული არის 15 სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტი, 913 მეცნიერი და მათი ხელფასი, სახელფასო განაზღაურება არის 200 ლარი. მოსათმენი არის ესა? ფაქტი არის ერთი, რაც არის სავალალო, რომ პირველ რიგში წელს მასწავლებლების ხელფასების მატება არ იქნება. დაფინანსება გაიზარდა მომდევნო წლის ბიუჯეტის ერთ-ერთ ძირითად პრიორიტეტად გამოცხადებულ ჯანდაცვის სფეროს. ოპოზიცია ამ კუთხით წინსვლაზე ისაუბრა, თუმცა მთავრობის ჯანდაცვის სფეროში დაფინანსება შემცირებული მიმართულებების გამო უსაყვედურა. სასწრაფო გადაუდებელი დახმარება, სამედიცინო ტრანსპორტირება 13 მილიონიდან 9 მილიონამდე ჩამოდის. სოფლის ექიმის პროგრამა 15 მილიონიდან 7 მილიონამდე ჩამოდის. რეფერალური მომსახურება 11 მილიონიდან 4 მილიონამდე ჩამოდის. აქ მოვისმინეთ ჩვენ, რომ არაჩვეულებრივი სასწაული მოხდა ჯანდაცვაში. მე და სფეროს შევეხო და გარკვეული ზრდა არის. მაგრამ დღეს უამრავ სამედიცინო დაცებულებას გაუჩნდა ხელფასების პრობლემა. ჩვენი კომიტეტის შეფასება 2014 წლისთვის შემოთავაზებული ბიუჯეტისა, თუ გავაკეთებთ შედარებას 2012 წელთან შედარებით, ეს თითქმის 1 მილიარდიანი ზრდაა. ისე რომ ბევრი ოცნება არის შესრულებული. ყველა ოცნების შესრულებისთვის ჩვენ გვაქვს კიდე 3 წელი, ბატონო გაგო, ისე რომ გვაცალეთ. 2014 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვაზე მწვავე პოლიტიკური განცხადებებიც გაკეთდა. ეკა ბესელი ამ წინა ხელისუფლების წარმომადგენლებს მმართველობის 9 წლიანი პერიოდი და ის მეთოდები შეახსენა, რომლითაც ბიუჯეტი ივსებოდა და ამის მაგალითად საპროცესო გარიგებებით მოსახლეობისგან თანხების ამოღების პრაქტიკა დაასახელა. 2009 წელს 4 მილიონ 40 000 მეტი იყო ბიუჯეტში ამგზით შეტანილი თანხა, 2010 წელს 42 მილიონი, 2011 წელს 51 მილიონზე მეტი, 2012 წელს 38 მილიონზე მეტი და მთლიანობაში ძალიან დიდ ციფრთან გვაქვს საქმე, რომლითაც ბიუჯეტის შევსების ერთ-ერთი წყარო გახდა სწორედ ეს ფორმა. ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები მართველი გუნდის მხრიდან წინა წლების და მაშინ დაშვებული შეცდომების გახსენებას აზრს მოკლებულად მიიჩნევენ. ნაციონალური მოძრაობა მთავრობას საკუთარი შეცდომების გაანალიზებას ურჩევს და თანამშრომლობასაც სთავაზობს, რომ როგორც ამბობენ, შექმნილი მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა და გამოსავალი ერთობლივად მოიძებნოს. მათ შეფასებით ნოდარხადური ეკონომიკური ფონის გაუარესებისა და ბიუჯეტის შეუსრულებლობის ფონზე ოპტიმიზურ განცხადებებს აკეთებს, რათა საზოგადოებას ილუზორული შთაბეჭდილება შეუქმნას. პირველად ნახე ფინანსთა მინისტრი, რომელიც რიხითა და სიამაყით აცხადებს რა კარგად მუშაობს მაშინ, როცა ქვეყნის ბიუჯეტში დაახლოებით 800 მილიონი ლარი არის გარღვევა მოსალოდნელი. თვალის დაბრმოებოდა თვითკმაყოფილი ყეყეთში დამოკიდებულება საქმესავით თუ გაგრძელდა, კიდევ უარესი მდგომარეობა იქნება. ვერაფრით ვერ წარმოიდგენდა, თუ მოვიდოდა ხელისუფლება, რომელიც პირველივე წელიწადს მილიარდამდე გარღვევას დაუტოვებდა ბიუჯეტს, ანუ გაარღვევდა იმ რაოდენობით ბიუჯეტს, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ თავის დროზე სახელმწიფო ბიუჯეტის სახით ჩაიბარა. კიდე გაიგო, თქვენ შევარნაძის ბიუჯეტი არ ჩაიბარეთ, თორემ საერთოდ ნულზე დასვამდით, ესე იგი ქვეყანას. ნაციონალურ მოძრაობამ ზად არის თქვენთან კოაბიტაცია გააგრძელოს, იმიტომ რომ ეგრე თქვენი ყმადაღებული კოაბიტაცია ჩვენ არ ჭირდება, ჭირდება ქვეყანას და როგორც ქვეყნის პასუხისგებელ მართველ პარტიას ჭირდებათ თქვენ. თქვენ შეიძლება მზადკერაღად ძალიანაც გინდათ კოაბიტაცია გააგრძელოთ. ოცნება გაქვთ ამის ვარ, ძალიან დიდი ბოძი ვეღარ გავაგზავნებ თქვენთან კოაბიტაციას. უმრავლესობის ლიდერი ოპონენტებს შენიშვნებისა და კრიტიკის გამოთქმამდე წარსულზე დაფიქრებას ურჩევს და შეცდომებს კიდევ ერთხელ ახსენებს. დავით საგანელიძე ვერც ოპოზიციის მიერ პროგნოზირებული სეკვესტრის საჭიროებას ხედავს. წარმოუდგენელი არის ჩემთვის სეკვესტრის გარეშე როგორ უნდა განახორციელოს მთავრობამ ის ძალიან დიდი დანაკლისი, რომელსაც სხვადასხვა ციფრით ასახელებენ, მაგრამ 600 მილიონ ლარზე ნაკლები საუბარი არ არის. ცხრადილ გითხრეთ და თუ ვერ გაიგეთ, კიდე ეხლა ხმამაღლა გეტყვით და ჩაიწერეთ. სეკვესტრი
არის მაშინ, როცა ხარჯი არის მეტი შემოსავლაზე. შემოსავლები ამ ქვეყანაში არის. როცა ადამიანი ვინმე საძლევს შენიშნა, ჯერ საკუთარ სულში უნდა ჩაიხედო, ჯერ საკუთარ ბიოგრაფიაში უნდა ჩაიხედო, ჯერ საკუთარ განუწყვლებში უნდა ჩაიხედო და მერე უნდა კონდეს იმის ისევ დაუბრუნდები ჩემს სიტყვას, იმის მორალი და ზნეობა სხვა ჩქუა ასწავლა და სხვა ჩქუა დაარიგო. წინაღი შემთხვევაში თქვენი აზრი არავის არ სჭირდება. 2014 წლის საბიუჯეტო პროექტი დეპუტატებს ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა გუშინ წარუდგინა სახელმწიფო ბიუჯეტის გადამუშავებულ და შეთანხმებულ პროექტს კი 30 ნოემბრისთვის პარლამენტს უკვე ახალი მთავრობა წარუდგენს. 2014 წლის ბიუჯეტს დეკემბრის ბოლომდე დაამტკიცებენ.